მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მერაბ კოსტავას ეზოში. მერაბ კოსტავას ეზო სრულიად საქართველოს მიწის ასაც ნიშნავს და სადაც მდებარეობს. აქ თავის დროზე ბატონი ზვიადი და ბატონი მერაბი იწყებდნენ ეროვნულ მოძრაობას. აქ ტარდებოდა ის მიტინგები, რომელმაც წელი საქართველოს დარაზმა. შემდგომ დღევანდელ დღეს ეს მიტინგები და ეს შეხვედრები აქ მიყავდა ბატონ გიორგი კერვალიშვილს, მასთან ერთად ყოველთვის მე ვიყავი. მე გახლავართ საქართველოს რესპუბლიკის დამოუკიდებლობის აღდგენის ხეზე ხელისმომწერი დეპუტატი გურამ მაქაცარია. თავის დროზე გახდით მიწათმფლობელობისა და მიწათსარგებლობის საპარლამენტო კომისიის თავმჯდომარე და ამიტომ ჩემი მთავარი სატკივარი გახლავთ სწორედ საქართველოს მიწისა და მიწათმოწყობის საკითხები. ამაზე სხვა შეხვედრაში ვილაპარაკებთ. ბატონებო, აქ ძალიან ხშირად თქვენ ვისაც გინახიათ და ძალიან ბევრს გინახიათ გადაცემები, თითქმის აკვიატებულად ერთსა და იმაზე ვლაპარაკობთ, ეს არის კონსტიტუციური ხელისუფლების აღდგენა. რას ნიშნავს ეს ბატონებო? მაგალითად მოგიყვანთ 1994 წელს ედუარდ შევარდნაძემ, მაშინდელმა ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა მისწერა მოსკოვში საქართველოს ელჩს, რომ ჩვენ იძულებული ვართ ვაღიაროთ აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დამოუკიდებლობა. ეს ვაჟა ლურთმანიძე გახდათ მაშინ ელჩი, მაგრამ ამას ნურჩ ქართულ დიასპორას გააგებებდა, ნურჩ დიდი მხატვარი იყო ბატონებო წერეთელი, შევარდნაძის მარჯვენა ხელი. იმასაც არ უნდა გააგებიო და ასეთი მიწისქვეშა, წყალქვეშა ნაღმები შევარდნაძეს თავისი მოღვაწეობის პერიოდში ათასობით აქ იგივე გააგრძელა შემდგომმა პრეზიდენტმა ეგრეთ წოდებულმა და დღევანდელი ხელისუფლებაც ამას აკეთებს. ოკუპაცია არის ბატონებო, როცა შემოდის უცხო ძალა და იმყრობს შენ ტერიტორიას და ითვისებს ამას. რა მნიშვნელობა აქვს რუსი შემოვა, გერმანელი თუ ინგლისელი, თუ დღევანდელი ხელისუფლება ოკუპაციას აკეთებს იმით, რომ ათასობით და 100,000-ობით ჰექტარ მიწას აძლევს უცხოელებს. ეს არის ბატონებო კლასიკური ოკუპაციის მაგალითი. ამიტომ არსებობს უზენაესი საბჭო, რომელსაც შევარდნაძის მსგავსად და მისი სამართალმემკვიდრეების მსგავსად არ გაუყიდია საქართველო. მას ჯერ კიდევ 4 წელიწადი აქვს ხალხის 3,800,000 კაცის მიერ არჩეულ უზენაეს საბჭოს გასაგრძელებელი და როცა ქართველი ხალხი გამოვა დაუნობის ფაზიდან, რასაც დღეს ვხედავთ და იღრიალებს ერთბაშად აღდგეს კანონიერი ხელისუფლება, რამდენიმე დღეში ყველაფერი თავის ადგილას დალაგდება ბატონებო. იმ უცხოელებს, რომლებიც ჩამოსული არიან ჩალისფასად, მაგალითად 2011-ში სააკაშვილმა 5,000 ჰექტარი მიწა, ჰექტარი 40 ლარად მიყიდა ინგლისში მცხოვრები ინდოელს. დღეს საგარეჯოში ყველგან ეგენი არიან 10,000-ობით და 50,000-მდე ინდოელი არის ბატონებო. აი ეს არის ოკუპაციის კლასიკური მაგალითი. ყველა ვინც ანტიქართული ხელისუფლებების მიერ არის ჩამოსახლებული, ყველა ჩვენ ბოდის მოუხდით, მაგრამ ვეთქვით, რომ ბატონებო, ეს ოკუპანტი ხელისუფლების მიერ იყო ეს ჩვენი მიწები დარიგებული. ალბათ მივცემთ კომპენსაციას და დიდი ბოდიშის მოხდით და მადლობით გავისტუმრებთ აქედან. ეს არის ბატონებო კონსტიტუციური ხელისუფლების ვალდებულება, ხალხის მიერ არჩეული 3,800,000 ადამიანის მიერ არჩეული. იმიტომ აირჩიეს და ენდო ზვიად გამსახურდია და მის უზენაეს საბჭო ქონდა ამისი იმედი. მე პირადად გახლავართ ჰელსინკის კავშირის რესპუბლიკური გამგეობის წევრი ყრილობის მიერ არჩეული. ჰელსინკის კავშირი ერთი არსებობს საქართველოში, ზვიად გამსახურდია დროინდელი და ის ჰელსინკის კავშირი გახლავთ, ის ჰელსინკის კავშირი, რომლის წევრის მე გახლავართ. იმის შემდეგ შეიქმნა 2, 3 თუ 4 ეგრეთ წოდებული ჰელსინკის კავშირი, რომლებიც დღეს მოღვაწეობენ და გაიძახიან ჩვენ ვართ ჰელსინკის კავშირიო, მაგრამ ისინი
სააკაშვილისა და სხვა შევარდნაძის იუსტიციის სამინისტროების მიერ არიან რეგისტრირებული და უკანონოები. ამიტომ მოუწოდებ სრულიად საქართველოს, ბატონებო, ფრთხილად იყავით. დღევანდელი დღე არის საქართველოსთვის საბედისწერო დღე. ზომიერება დავიცვათ და ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ აღზევს კონსტიტუციური ხელისუფლება, სხვა გამოსავალი საქართველოს არ გააჩნია. და წარმოიდგინეთ, რომ დაინიშნა ახალი არჩევნები და თლიანად 150 თუ 300 კაცი პარლამენტში მოვიდა ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას გაგების ადამიანი. ისინი თითსაც ვერ გაანძლევენ, ბატონებო, რადგან სამართალ მემკვიდრეობის გამო ისინი იქნებიან სამი არამკითხე კაცის ჯაბას, სიგუასა და კიტოვანის სამართალ მემკვიდრეები, მათ მიერ დანიშნული არჩევნებით ოსური შევარდნაძის სამართალ მემკვიდრეები და ასე გაგრძელდება 100 არჩევნების შემდეგაც, თუ არ მოვიდა კანონიერი კონსტიტუციური ხელისუფლება და მოუწოდებ ქართველ ერს, ბატონებო, იბრძოლონ ამისთვის. თავარი ეგ არის. აუმარჯოს საქართველოს, დიდება დიდ ძვიას, დიდ მერაბს, ნათელში ამყოფოს ჩვენი გიორგი კერვალიშვილი, ერთ-ერთი შეურიგებელი მებრძოლი. მთელი ეს ჩემი მონოლოგი იმისთვის გახდა საჭირო, ბატონებო, რომ ამეხსნა გიორგი კერვალიშვილის შეუპოვრობა. ისევე როგორც მე, გიორგი კერვალიშვილი შეუპოვარი იყო ამ საკითხში, რასაც ქვია სამართალ მემკვიდრეობის დაცვა და კონსტიტუციური ხელისუფლების აღდგენა. სიტყვას გადავცემ ბატონ ნუგზარ კობახიძეს. მე გახლავართ ნუგზარ კობახიძე. მე და გიორგი ერთად დავაარსეთ საქართველოში პირველი ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაცია. ეს ჩვენი ორგანიზაცია იყო ცენტრი იყო გერმანიის ქალაქ მაინც-ფრანკფურტში. როდესაც ზვიადისტებს, ეგრეთ წოდებულ ზვიადისტებს კაცად უსწორდებოდნენ, ჩვენ ვიყავით ერთადერთი ძალა, რომელიც ხმამაღლა ვაფიქსირებდით ჩვენ პოზიციას, ვაგზავნით საზღვარგარეთ, ვეხმარებოდით ქვეყნის დატოვებისკენ, დატოვებისთვის რეპრესირებულ ადამიანებს, თორემ მათ საშინელი გასაცდელი ელოდათ აქ. შემდეგ სამწუხაროდ ჯერ სანდრო ყავსაძე იყო ადამიანთა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე შევარდნაძის პერიოდში, თანამშრომლობა შემოგთავაზა უარი უთხარით. შემდგომ სააკაშვილი გვეუბნებოდა თანამშრომლობისკენ მოგვიწოდებოდა უარი და დაგბლოკეს. შექმნეს პარალელური ორგანიზაციები, რომლებიც ხოთაშვილის ჰელსინკის კავშირთან ერთად ანა ჭავჭავაძე, ნონა დოჭვინი და იყვნენ კიდე სხვა პიროვნებები. ჩვენს ლაძღვაზე იყო დაკავებული, სხვა არაფერს. გერმანიიდან წერილი მოვიდა, გაერთიანდით და ქართულ ფილიალად ჩამოგაყალიბებთო. არაფერი არ ეყურებოდათ და საბოლოოდ ზურაბ ჯვანიამ ფინანსური დახმარება მოგვისპო მთლიანად. მასთან დავიშალეთ შემდგომ. დღეს საქართველოში ყველანაირი კუთხით უმძიმესი მდგომარეობაა, მეგობრებო, უმძიმესი. ფსიქოლოგიურად, პოლიტიკურად, ეკონომიურად. სამწუხაროდ წელში გატეხეს საქართველოს ეროვნულ განმაცხადებლად მოძრაობა, ძალიან უჭირს. ხალხის ნიჰილიზმმა მოიწვა. ეს ოპოზიცია და სამთავრობო ისინი ერთმანეთის ლანძღვით არიან დაკავებული. გაგრძნელია გაარჩიოთ ყوار-მართალი, თუმცა მაინც ჩემი აზრით ოპოზიცია უფრო მართალი ჩანს, იმიტომ რომ დასავლური ნიშა აქვს აღებული, დასავლური ორიენტაცია, ესა თქმა უნდა სწორი ამბავია და უნდა დავდგეთ, სადაც სიმართლეა და სადაც დასავლური ევროპული განვითარების ორიენტაციაა, მეგობრებო. მე ვფიქრობ, ფარხმალი არ უნდა დავყაროთ, ბრძოლა გავაგრძელოთ, ყველა მიმართულებით მომიზიდოთ ახალი ძალები. ჩვენ უკვე სამწუხაროდ ასაკში შევედით, მაგრამ მაინც უნდა მოვიკრიფოთ ძალები და წინ უეჭველი გამარჯვება გველის, ჩემი აზრით. მართლაც თავისუფალ დამოუკიდებელ ევროპულ საქართველოს. მადლობთ ბატონო ნუგზარ. ბატონებო, აქ ერთ პატარა ჩართვას გავაკეთებ. როცა გიორგი კერვალიშვილი ამხელდა 92-დან მოყოლებული საშინელ რეჟიმს შევარდნაძის
ქუჩაში დაჭერებს, დახვრეტებს, მაშინ შევარდნაძემ დააყენა საკითხი თავის მოქალაქეთა კავშირის შეკრებაზე, რომ ეს კაცი გიორგი კერვალიშვილი და მისი ორგანიზაცია საზღვარგარეთ გვიფუჭებს ავტორიტეტს და მისი ლიკვიდაციის საკითხი დააყენა. მაგრამ მან კაცი გაფრთხილება მიიღო ამერიკის ელჩისაგან და გერმანიის ელჩისაგან, რომ ამ ორგანიზაციას არ შეხებოდნენ. და იქ ზურაბ ჟვანიამ წამოაყენა იდეა, რომ შეექმნათ პარალელური ორგანიზაციები და შეიქმნა ასე ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაციის საპირისპიროდ ომბუდსმენის ინსტიტუტი. ასე რომ ესეც ბატონი გიორგი კერვალიშვილის დამსახურებაა და ერთ მაგალითს მოგიყვებით. 93 წელს ზვიად გამსახურდიას ჩამოსვლის დროს ზუგდიდში იყო გურჯაანის პრეფექტი ბატონი შოთა ქიტიაშვილი. ღმერთმა ნაცელში გვიმყოფოს შარშან გარდაიცვალა და რა თქმა უნდა მხედრიონმა ეს არაპატია და დაიჭირეს და წაიყვანეს. ოჯახს უთხრეს, რომ დანაწევრებულს გამოაგზავნიდნენ. გიორგი მივიდა ომბუდსმენთან, სანდრო კავსაძესთან და უთხრა, რომ ასეა საქმე, ლიტერატორი კაცი ძალიან სერიოზული პიროვნებას სიკვდილი ემუქრება. კავსაძემ უთხრა სიტყვა სიტყვით, გიორგისგან ვიცი ბატონებო, რამდენი ქიტიაშვილი მიტიაშვილია სადვდიო მეო. ეს იყო ომბუდსმენი სინამდვილეში, შევარდნაძის დროინდელი. აზრით გიორგი კერვალიშვილმა უთხრა 15 წუთში ამერიკის ელჩს მოგიყვან აქ და როგორ ილაპარაკებ, ასე მაგასაც გაჩვენებოდა. იძულებული გახადა შევარდნაძე და ეგრეთ წოდებული ომბუდსმენი 1 საათში გამოეშვათ შოთა ქიტიაშვილი და მოეყვანათ სახლში უნებელი. ეს ერთი მაგალითი ვთქვი ბატონებო, ასე რომ დიდი პიროვნება გახდათ ბატონი გიორგი კერვალიშვილი. ახლა სიტყვას გადავცემ ბატონ ირაკლი კაგნიძეს, საგვარეულო საქართველოს საგვარეულოთა ორგანიზაციის ერთ-ერთ დამფუძნებელს და სერიოზულ პიროვნებას, ეროვნულ მოღვაწეს. გამარჯობა თმებულო. ანუ ეს მე ჩემი დაკვირებით ერთი სახელი დავარქვი და ეროვნული მოძრაობის აკვანი. აი ზუსტად ეროვნული მოძრაობის აკვანი არის ეს ეზო და ამ ეზოში გავიცანი მერაბი, ამ ეზოში გავიცანი ყველა ნორმალური და კაი თავდადებული ქართველი. და თვითონ გიორგიც ჩვენ ახლა როგორც რაჭველები უფრო იყო ჩემთან რაღაც და წამოდი და სულ აქ ვიდექით და ბოლო დღეებშიც რამოდენიმე შეხვედრა გქონდა გულანთებული, კაი რაჭველი იყო და რაჭველების სიამაყე და მისი კერვალიშვილების გვარის სიამაყე. და ახლა ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ გავაგზავნოთ მისი გზა თავდადებით და ჩვენი შრომით. დღეს არის ძალიან რთული სიტუაცია მეგობრებო საქართველოში. ისეთი შემოტევა ქართველი ჯიჟე და ჯილაგზე რომ ამის გადარჩენა უკვე რო იტყვიან წკიბზია რა, მაგრამ ეს გენი უნდა გადავარჩინოთ. უბრალოდ რომ აიღოთ, აი კატი ჯიში გადაშინდაო, ეგრეთ ძაღლს ფრინველი გადაშინდაო, გადაშენების გზაზეო და ჩვენ არა ვართ გადაშენების გზაზე. თქვენ რა გონიათ 10% ქართველის მეტი არსებობს საქართველოში, სულთა ქართველის და გენი რო ქართული ხდეს. დანარჩენი არის გალგადაკეთებული და გადმოკეთებული ქართველები. მე მაგათაც მიმართავ. რახან თქვენ ისურვეთ, რომ გავხდარიყავთ ქართველები, თქვენ უფალმა მოგცათ საუკეთესო საშუალება, რომ იყოთ ორი ერის საამაყო შვილები, ყოფილის და ახლანდელის. და ისე მოიქეცით, რომ ვიამაყოთ ორივემ, რომ ყოფილმაც და ახლანდელმაც გვარო. ეს ტრადიციები საქართველოში ყოველთვის იყო. გვარებით რომ მივიდოდნენ სოფელში, გვარის თხოვნით, თემი მიცემდა გვარს და მიიღებდა გვარს და ვიცოდით ეს ყველაფერი, მაგრამ დღეს გვარის გადაკეთება მიმდინარეობს იმისთვის, რომ რაღაც ზიანი მიაყენო ქართველებს, მაგრამ ზიანს პირველ რიგში აყენებენ თავიანთი გვარის ხალხს, რომლებმაც ადრე გადაიკეთეს და პირნად და სიყვარულით ემსახურებიან საქართველოს. აი, თქვენ პირველ რიგში იმათ აგდებთ დღეს ახლა ჩვენ, როდესაც 1-2 გვარ გადაკეთებული ასე ცუს აკეთებს, ჩვენ ყველამ ვიცით ვინ რა გვარია და ამიტომ სხვას უკეთებს ნამდვილ გაქართველებულ და ქართული ჰაერით, ჭამით და სულით და გულით ქართული კაც უკვე უსპობ სიცოცხლეს და უმწარებ და ამწარებ კაც. ამიტომ მოვითხოვთ, რომ
ჯერ პირველ რიგში, აი, სულ ფიქრობ რა დაუშავდა პიკასოს, ან პელეს, ან იმ გვარებს, რომლებსაც პაპის სახელია და 50 სახელია და მე ამის სახელი. ჩვენი ხალხი ერენა. რა გახდა ჩვენ რომ ამოგვაცალეთ ეს მამის სახელი, პასპორტები და რა არის ან მამაჩემი, ან ბაბუაჩემი, რითი იყვნენ, სისხლი არ დაყორეს, უფლი არ დაყორეს. რატო ვისი გეგმა, რას გვერდით ამ ქართველებს? აი რა გინდათ უკეთესი, აგერ მოსკოვში გამოვიდა ქალი და თქვა რომ სოფლიოში იყო 3 ერი, რომელსაც ღვთისმიერი სიყვარულის გენები ჰქონდათო. ეს ერები იყვენო ისინი რაღაცა ფილიპინელები, შუმერები და ქართველებიო. შუმერები და ფილიპინელები აღარ არიან. დავრჩით ეს ქართველები, რომელსაც ღვთიური სიყვარულის გენები გვაქვს და ისწავლეთ ჩვენგან, მოგხედეთ და მე მოგმართათ პირადად ჩემთვის სიგრახის გამკეთებელო, გვარგადაკეთებულო, გადმოკეთებულო და თვითონ ქართველი კაცის გვარის ხალხმა რომ კარგით რა თქვენ დალოცული შვილო, სიკეთისმეტი რა გაგვიკეთებია თქვენთვის და რატო გვიხდით სიგლახით? მე მინდა ჩემს სამშობლოზე, ამიტომ ერთი ლექსი ვთქვა, ჩემი ლექსი, ბოდიში მოუხადო ჩემს საქართველოს. ბოდიში დედავ, ქართველთა მიწავ, მრავალ ტანჯულო კეთილო ძიძავ, ყველა მოკვეთილ შემფარებელო გამზრდელო სტოლად შემოსულ შვილთა, ხიზანო ტოლვილებს შენ უპატრონე, ძუძუ აწოვე და მოაჯიშე, ეხლა მადლობის ჯერი რომ დადგა, შენ წინ აღიდგა მათი საჯიშე, რადგან ქართველი დედის მკერდიდან რძე მიწოვია ქართლის დედისა, მკერდი ჩემია და მომგლეჯი ვარ, რომ გამზრდელია ჩემ რჯულ ელირსა. როცა დედობილს ასე იმედებს, ის არცა ხალხი და არც ერია, მკერდში ჩაკრული რომ გამოზარდე, შვილი კი არა თურმე გველია, მუხლმოყრით ფიცავ, შენ სახელს წვინდას, არ ვის დაუთმო არც ერთი მიწა, არც ერთი ციდა სისხლით მოწყული ქართველთა მიწა. ჩვენ მტერი ვერას დაგვაკლებს, მაგრამ ჩვენ ჯიშის თუ არ ერია, ერთობა შეკრავს დღეს საქართველოს და გაფრთხილდება კვლავ იბერია. ერთობით გავაფრთხილოთ იბერია, დარჩენილო ქართველებო. მადლობთ ბატონებო, ერთ პატარა სიტყვას მეც ვიტყვი. ბატონებო, ზუსტად გამსახურდია შემდეგ ყველა ხელისუფალი გამოდგა, როგორც თავიდან თქვი, ოკუპანტი. ესე იგი, თქვი რომ ოკუპანტი არის უცხო ძალა, რომელიც შენ ტერიტორიებს იღებს და ითვისებს, მაგრამ იგივე გააკეთა შევარდნაძემ, იგივე გააკეთა მიშამ, იგივე კეთდება დღეს 1000-ობით ჰექტარი მიწა ინდოელებზე იყიდება და არა ქართველებზე. ამიტომ ბატონებო, როცა ასეთი სიტუაციაა, ამ დროს ჩვენს გვერდით ყოფ ერებს, სომხებს, აზერბაიჯანელებს, თურქებს ავტომატურად, ბუნებრივად უჩნდებათ სურვილი, რაც შეიძლება მეტი მიწები დაითრიონ ჩალისფასად. ჩალისფასია ბატონებო, ის რომ ფასდაუდებელ ქართულ მიწას ჰექტარს $1000 იყიდი, ან დაუშვათ თუნდაც სულაც $5000 იყოს, თქვი რომ 2011 წელს მიშამ 5000 ჰექტარი მიწა $1,200,000 ლარად გაყიდა. იხილეთ საქართველოს ეკონომიკა ნომერი 1 ყველაფერი წერია იქა. ამიტომ ბატონებო, ეს ბუნებრივი მოვლენა არის. სომხებს გაუჩნდათ სურვილი დიდი სომხეთის აღდგენის, ასევე აზერბაიჯანს და სხვებს. ამიტომ მე მოუწოდებ ქართველ ერს გაერთიანდი კონსტიტუციური კანონიერი ხელისუფლების გარშემო, რომელსაც თავიდანვე ჰქონდა და დღესაც აქვს ქართველი ერისა და ქართული მიწების დაცვის პროგრამა და ვალდებულება ქართველი ერის წინაშე. გაუმარჯო საქართველოს, გმადლობთ. დიდი მადლობა. საზოგადოებას მოვახსენებთ, რომ ყოველ 4 შაბათს ჩვენ ჩავწერთ აი ამ ეზოში, მერაბის ეზოში და ყოველ 4 შაბათს მოგახსენებთ იმ საჭირბოროტო ინფორმაციას, რასაც ქართველი ხალხი ელოდება და იმსახურებს. მადლობთ.